მოკლედ მოვედით გდანიდან და მეგობრები ვართ, ეხლა ოფისში ვართ, რუსთაველის გამზირზე ვიყავით ძალიან თანხევარი, აი ამ წამს შემოვედით და კითხვა დავსვი, თბილისში რამდენი მეტროს სადგურია თქვენ მეგობრებს დაუსვით, ნაწილი არიან მეგობრების და აი მაინტერესებს, ანა რამდენი მეტროს სადგურია თბილისში? 16. შენის აზრით, 16-ში, ხო, არ დამithვლია, მაგრამ სულ 16, ხო, 16. ეს მგონია. რამდენი მეტროს სადგურია შენის აზრით, ბატონო? ძირითადის და მეორე და არ ძირითადად თბილისში რამდენი მეტროს 17 სადგურია? მე მგონი. 17 შენის აზრით, 16 17. შენის აზრით? 17 ჩემითაც. 17. ახალგაზრდა ზესტაფონელი ხარ, მაგ მესმის ჩემო ბატონო? 17. 17? კითა? მე არ ვიცი ავტობუსის გაჩერება. არ რამდენია შენის აზრით? არ ვიცი მართლა არ ვიცი. ბათუმი. რამდენი მეტროს სადგურია თბილისში დაახლოებით? მელიქას ვენდობი. რამდენი ანუ? 17 თქვა მელიქა. 17. 17-ს მივაწერ. ბატონო ნუგზარ ეხა ეროვნული მოძრაობა გამოვლენილი კაცი ხარ. ბატონო? 17, 17. 17. ქალბატონ თამარ. მე მგონი ცოტა მეტი, 17 ან 18. 18. 21. 21 მეტროსადგურია ვიღაც. იცით რა? ვინმე იცით რამდენი მეტრის? ბათუმლებმა არა, მით უმეტეს არა. ბათუმლებმა ვიცით რამდენი გაჩერება. არც ჩემის არც ერთი ვერსია არ არის სწორი. არც ერთი, არც თორ. თქვენ იცით კომენტარებში დაწერეთ რამდენი მეტროსადგურია თბილისში. ნუ გამაგიჟეთ კაცო. არც ერთი არ არის სწორი. მე ვიცი, მაგრამ არ ვამბობ ეხა განგებ. სიცხვილია, დავიწვი სიცხვილით, რო. რა არის, მართლა როგორ უხერხულია. არც გეტყობა თუ ხერხულობა. დაწერეთ, აი ძალიან თქო რამდენი მეტროსადგურია.